როგორ შეგცვალათ მამობამ, ბატონ დავით? ახალგაზრდა იყავით, რამდენადაც ვიცი, რაც წავიკითხე. არც ისეთი მე 33 წელს ვიყავი, გიგო რომ გაჩნდა 2006 წელს. იყო რაღაცები თქვათ, რაღაცაზე უარი თქვით, უფრო მზრუნველი გახდით. აი რა შეიცვალა ჩემში და ბევრად უფრო მიმა გულთან თქვათ რაც ხდება ხო გარშემო რა. იმიტომ რომ თავისთავად ხარ გადმოგაგშენ შვილზე, აი იქ რაღაცას გაიგებ. ხო აი რაღაცა ბევრად უფრო კი არა მომჩა დამამძიმა ასე ვთქვათ, რომ კარგი გაგებით გულისხმობ, ხო, იმიტომ რომ გინდა რომ შვილი იყოს შენზე უკეთესი სასახელო ოჯახის, ქვეყნის, ხო, რაღაცა არაყოს რაღაც ისულელებს, აი ეს ყველაფერი თავისთავად ხადია ცოტა ამ ყველაფერზე ფიქრი გამძიმებს. სულ ფიქრობ, ხო, აი თქვა სიტყვაზე. ახლა კარგად გაზრდილს ვილობიან ახალგაზრდა ბავშვს რომ ახალგაზრდას რომ გადაეყრები ის ხომ მომავლის იმედს გაძლევს. რა თქმა უნდა. აი ეს ხომ მადლია რაღაცნაირი რა, რომელსაც ხებულობ შენ ადამიანი და რაღაც გამხნევებს, ხო? ხო და აი პირიქით რაღაცა ძალიან გიფუჭებს ხასიათს რა. ხო და აი ამ ყველაფერზე ფიქრობ, ხო და ეს ფიქრი არ არის ახლა ესეთი, ხო? საკმაოდ გამძიმებს კიდევ ერთხელ გავიმეორებ.